ზონის ვეტერანი ვარ, გავრცელებული ამოჩაქარგებული აღმაყენებენ საქართველოს მისამსხარჯლებს, იმის გამო რომ ვახილე საქართველოში გაყალბებული კორუფცია. იმის გამო რომ მე მუშაობ სადაცვამუშო კადრებში, ამის გამო არ მაძლევენ არც მისის ნახვეს, არც ბინას, არც არაფერი არ გამაჩნია ამ ქვეყანაში. საერთო ქართველი, როგორი ქართველი ვარ მე? რა ომის ვეტერანი ვარ მე? რა მცირე ხლება მე? მე უნდა მეახსენე ესე. მაგრამ გაძლევენ იმიტომ რომ მე ვარ მართლმადიდებელი. ეხლა რა ხდება ამის მიწასთან დაკავშირებით? ყველაფერი საფუძველმა გასწორდა. 2006 წლის აპრილიდან მოვიყავე ეს მიწის ნაკვეთი 320 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი. აი მოწმეები, ყველაფერი საფუძველმა გასწორდა. რაც ლეკოთელი და ჯანდაბა უნდა მერია. რა უნდა ერთი მაინტერესებს. რაღა უნდა გამაგებინა ყველაფერი საფუძველმა. აი თუმაც მოიყვანენ უფრო გავაქციე მუშები, ავიძე მუშები გამოძვენ იქედან ვიყურებენ, რა ქვია, იცი მეკალტენები არიან, თუ რაღაცა რა ვიცი, ვინ არიან გოდიშა პანგელია გახსნილია და ვიყურებენ იქ და ღამე გადავედი ყალილი და მოიპარა ერთ-ერთმა მუშა რა და აუცილებლად არ მაძლევს საშუალებას ეს გასაგავს ეს საკუთრებად არის მაგათი გამზადების რაობები და ნახე გაგზებული როგორ ნახე აი ეს მერია ზურა 5 7 7 15 11 93. აქ არის კიდევ გოჩა 5 5 1 0 0 16 75. გოჩა მუშა აქ არის აღნიშნული ყველაფერი, აი რისი გაკეთება სახტარის გაკეთება ზომებია თუმე და ჩემი პატარა სახლი რო იდგა აქ, ესე იგი თუმე მე არ მინდა სახტარი, მაგა ზომებია ყველაფერი და ხო კანონით მეკუთვნის ეს მეორე მუხლის საფუძველზე საქართველოს მეწარმის კანონით გათვალისწინებული მეკუთვნის ეს მიწის ნაკვეთი თუ არ მიწოდის რა და რაზემდევნის აქედან ამათ დაგვიშოვენ აგერ ჩამოთვლილია ცემენტი გაჯი ყველაფერი რაც კი ესე იგი ჭირდება სახლის გაკეთებას აგერ რაც არის ამ პროექტის ეს თვითონ შეუძგენიათ ეს პროექტს მაგრამ აქ ისეთ არასწორად არის ყველაფერი დაუმალია საქმე ყველაფერი გადააყარეს მიწა ზემოთ და არასწორად არის და არა და შეჩერებულია კანონით ყველანაირი სამუშაო მეც არ გამიკეთებია მე არ ყაბულობ ამას მე არ აღმარება პატარისად ზედამხედველობა თვითონ დამანგრია თავზე ზედამხედველობა აქ კიბეები რო იყოს ბლოკი და ჩემი სახლი რო იყოს სულ ყველაფერი დანგრეული ეგერ არის პატარა ის დარჩენილი რა ქვია აიღეს ყველაფერი და თვითონ როგორც უნდა და მე სად ვიშვებ საქართველოს მთავრობა ვინც ძველი მთავრობა ვინ ახალი მთავრობა გეკითხები მე სად ვიშვებ საინტერესოა მე და ჩემო ოჯახი სად ვიშვებ აი აგერ ეს 320 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთის ნახატი მე ამაში ფული გადავიხადე მე ვარ რეზერვის ოფიცერი 2020 წლის მარტიდან პოლიტიკური ნიშნის გამომარგე. წყალბეტერნებს გავდევდი და ამიტომ არ მოეწოდა მაშინდელ მთავრობას. არც ახლანდელ მთავრობას ირაკლი ალასანია თვითონ არის ყალბი ვეტერანი. და არ მომწონა რა, ამიტომ სიმართლისთვის არ მომწონა მე საქართველოს ჩინოვნიკებს, გაზუნუქებულებს, არაფრის მაქნისებს. ზიან აქ უყურებ მთელი დღე, ორი დღეა უყურებ ამ იმას და 7 წელი უყურებდი ამას გაზუნუქებულ სახეებს, სიფათებს. ბოდიში და გადიოდნენ და ბარგელები ქონდათ და გახსნილი გულაობდნენ. და მაგრამ ხანებზე რა გრანტები არ მიწის და რა არ შეკამის და სადაც მიწოს, სადაც არ შეკამის. ეს არის ამერიკა გამოფხიზდეს საერთოდ. ამერიკა გამოფხიზდეს და რიჩარდ დონალდი უნდა გამოფხიზდეს. ეს გრანტები უნდა მისცე ამას. ამას სიკვდილი უნდა მისცე. უკუპო უნდა მისცე ამას. და მიწაც აქვს გათხრილი აქ. ეს არის ჩემი დახასიათება, ჩემი თანამშრომლების. ეს არის ეს საბუთები არის ისა ზღვაში წვეთი. აი ხალხი გინდ დევნილები აფხაზეთიდან დევნილები, მე დევნილი არა ვარ. ჩემი თანამშრომლები მიწას წეს მახასიათებს, რომ თუ როგორია თვითონ გააკეთეს, მაგრამ ეს დახასიათება თვითონ მომცემს, მე ცუდი რომ ყოფილიყავი, მე ეს ხალხი არ გამიკეთებდა ამას. კერა შემეძლო 10 ფურცელზე მომიწარდა ხალხი, რომ მე არ მინდოდა თვითონ გააკეთეს ეს. არ მინდოდა, ეს არ კიდებოდა. ეს ხალხი ცხოვრობდა ახლოში აგერ ზემოთ მეზობლებს და გამზეთი და მოდიოდნენ ჩემთან გამერთად გასედნენ რა პატარა სახლი მქონდა მე ბლოკზე ზემოთ იყო ფიქრის და მაგრამ ეს არიან ჩემთან დღემდე კარგად არის ეს ხალხი ჩემთან და იცნობენ იციან ჩემი მდგომარეობა ქუჩაში რომ აპროციანებს იმაიმჟამიდე და ამჟამიდე სწავლობა და ამ ხალხმა მომიწერა ხელი კანონიერად მომიწერა ხელი არ მოგესწავლი რადგან მომიწერა ხელი ეს დედამის არის აქ არის ეს კიდევ რომ მეხვეწებოდი და ირაკლი აბესაძე კიდევ ამ ირაკლი აბესაძემ და დიდი უკვლევა დააყიდეს მთელი მიწები დააყიდეს. თავიდან ესაო უსასყიდლოდ და მე უსასყიდლოდ მეკვეთი, როგორც ზომის მეტეგა, 320 კვადრატული მეტრი მიწის გაკვეთი კერა, თანაც თვითონაც ბიზნესისთვის მე ფული უნდა მომცენ პროცენტების გარეშე. და აქ თუმე სახკარს იკეთებს ვიღაცა. და ვიღაც ზურა თუ ხარ და ნომერი გითხარით უკვე. 300 ეს. 300 არია საქართველოს მოსახლეობა. თქვენ ხართ წრები. საქართველოს მოსახლეობა პირდაპირ მოგვარდა ყველა პოლიტიკურ ორგანიზაციას. თქვენ არც ერთი არ ხართ სოცნები, რომელიც არც პრეზიდენტობის კანდიდატები არ გიხართ, მე თუ ვიყავ. აი ეს ვიხართ და ფიქსირებულები ეს გილდ ოპოზიცია, და გილდ ქალბატონ ნინო ბურჯანაძე, არც ერთი თქვენ არ უკითხავთ ხმებს. დანარჩენებს ალბათ არ უშვებთ წინ. როგორც გადიხართ, საიდან გახსენით ეს ოფისები, საინტერესოა. ჩვენ წყალზე, ჩვენ წითზე, ჩვენ სერფზე, ხო? ჩვენ ვეტერნების ხარჯზე გამგიზდით, თქვენ ანაბრები და ვეტერნების ხარჯზე გამგიზდით. ანუ ვეტერნების იმით, რა ქვია, გაისყიდეთ ჯიბეები, რომ გრანტები გამოაწერიეთ ამერიკაში 80000 70000 ვეტერანი ყავს და სინამდვილეში 170000 არ არის და ერთი ვეტერანი მე მგონი რაღაც დარჩენილი, რომელიც ბრძოლობ, უიარაღო ბრძოლობ, თან წლების ვარჯიშზე. და უიარაღოდ ვიყავი, ძალიან უნდა თქვენ დანაშაული, მე რა მიაგალ თავიდან გადასწავლა. მე